გასალმებით წინა პირეთში მუშაობას იწყებს მეცხრეათი საინფორმაციო სამსახური თქვენ უყურებთ ახალს 12 საათზე სოსოკაცი დაბისთან ერთად. ინციდენტი ქუთაისში პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიაზე ერთ-ერთი მშენებლობიდან მუშა გადმოვარდა. დაშავებული ქალატვინის ტრავმით ქუთაისის ინტერვენციული მედიცინის ცენტრში გადაიყვანეს. ექიმების თქმით პაციენტი რეანიმაციულ განყოფილებაში ამოთავსებული. თემას ჩვენი კორესპონდენტი თორნიკე ხურციძე განაგრძობს. ქუთაისიდან თორნიკე, როგორია ამ დროისთვის დაშავებული ჯანმრთელობის მდგომარეობა? დაზარალებული მუშა 24 წლის ლევან სილაგავა ქუთაისის ინტერვენციული მედიცინის ცენტრის რეანიმაციულ განყოფილებაშია მოთავსებული. სასწრაფო სამედიცინო სამსახურის თანამშრომლებმა სილაგავა სამედიცინო დაწესებულებაში ქალატვინის ძლიერი ტრავმით შეიყვანეს. ექიმების განცხადებით მდგომარეობა საშუალო სირთულისაა. ცნობილია, რომ სილაგავა დაავადებული იყო ეპილეფსიით, მას ეპილეფსიური გულყრა დაემართა და სწორედ ამის შედეგად ჩამოვარდა ის შენობიდან. უკაცრავად მართალია, რომ დღეს კიდე მუშა გადმოვარ და მაგი ახან არ მოხდარა ხო? აბა სად მოხდა? მაგი მე მგონი გადაღმა იმაში შენებლობის ის როა. გადა. ანუ პარლამენტის შენებლობა ხო არის ის? ის სალგი არის. ის არის აგერ იუსტიციის გასწრივ ასეს. აა იუსტიციის სახსრად მოხდა? რამ ხო რა მოხდა ხო არის? მე მგონია ეპილეპტიკი იყო. გადი. რაღაც ავადმყოფი ის ხო რა. ჩამოვარდა ის. ავად იყო მე მგონი ის პიროვნება და ну давай метро нахевридан ჩამოვარდი რა ახლა აქვს პაციენტს კალატონის ტრავმა პაციენტი არის ჩამოვარდნილი სიმაღლიდან პაციენტს აქვს ეპილეფსია და დაემართა ეპილეფსიური გულყრა როგორც ვთქვი იყო თავრობის ახლის მიმდებარე ტერიტორიაზე აღსარემონტო სამუშაოებზე მუშაობდა და ახლა იმყოფება დაკვირვების ქვეშ უტარდება შესაბამისი ხელმძღვანელობა პაციენტის მდგომარეობა არის სტაბილურად ძინა შემთხვევა გუშინ დაახლოებით 5 საათზე მოხდა, თუმცა ეს არ არის პირველი შემთხვევა, როდესაც პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიაზე არსებული შეძლებებიდან მუშის ჩამოვარდნის ცნობილია, რომ რამდენიმე თვის წინ პარლამენტის შენობის ერთ-ერთი ნაწილის ჩამოგრევის შედეგად ერთი მუშა გარდაიცვალა, სულ ცოტა ხნის წინ მოხდა კიდევ ერთი ინციდენტი. პარლამენტის შენობაში ერთ-ერთ მუშას ბაგირი გაუწყდა და ის აკვად მაღალი ადგილიდან ჩამოვარდა. გუშინ კი, როგორც უკვე გითხარით, პარლამენტის შენობის მიმდებარე ტერიტორიაზე არსებული ერთი მშენებლობიდან ჩამოვარდა 24 წლის ლევან სილაგავა, რომელიც ქუთაისის ინტერვენციული მედიცინის ცენტრის რეანიმაციულ განყოფილებაშია გადაყვანილი. დიდი მადლობა ქუთაისში მომხდარი ინციდენტის დეტალებით თორნიკე ხურციძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. დასაქმების მინისტრის ბიზნეს ინტერესების აგენტო ინფოსკრის ინფორმაციით ჭიათურის სოფლებში წაბლის ხეების მასიურად გაჩეხვის ლიცენზია კომპანია Wood Exports აქვს, რომლის 70%-იანი წინისფლობელი ამჟამინდელი დასაქმების მინისტრი პაატა დრაბაიძია, ხოლო 30%-ში ჭიათურაში მცხოვრები მალხაზ მასხარაშვილი ფლობს. კომპანია ლიცენზია 2011 წლის დეკემბერში მიიღო Wood Exports-თან დაკავშირებით ინფოცხრა შეეცადა პაატა დრაბაიძეს გასაუბრებოდა, თუმცა დასაქმების სამინისტროს პრესამსახურში სუპროსმა ნინო მამალაძემ სატელეფონო საუბარში განაცხადა, რომ გადატვირთული გრაფიკის გამო მინისტრი კომენტარის გაკეთებას ვერ ახერხებს. სააგენტო წერს, რომ ჭიათურაში წაბლის ხეების გაჩეხვა დღემდე გრძელდება. ქვენ არა, ბატონ პაატას. ისო ჯერეთ იყო წარმატებული ბიზნესმენი, იმას ხალხი დასაქმებული 700-800 კაცამ დასაქმებული. ამიტომ იმას მაგითაც დასაქმებული ხალხი რომ აქ რა თქმა უნდა წარმატებული ადამიანია და სტილები და რაღაცა აქ მაგას მარტო ამას ხარ ახეთქეში. ყარშიდაც აქ წილები როგორც ამბობთ ხო? ანუ დასაქმებულში არ ვიცი, მაგრამ მაგას პირიქით ჩვენო დაგეხმარა მაგ და იმას რა თქმა უნდა ჩადო ამ საქმეში თანხა მაგაზე, იმიტომ რომ გაგვიჩნდებოდა რა თქმა უნდა ახლა ხეთქეს აღება ჩვენო დაგეხმარა მაგ მაგაზე და ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერების ექსკურსია ახალციხეში. სააგენტო ინფოცხრა წერს, რომ რაბათის კომპლექსის მოსანახულებლად მართველმა პარტიამ საკუთარი ხარჯით წაიყვანა კოორდინატორები და მხარდამჭერები. რამდენიმე ავტობუსი ექსკურსიაზე ვაკიდან კონსტანტინე გამსახურდია ძეგლის მიმდებარე ტერიტორიიდან გავიდა. გამგზავრებამდე ინფოცხრის თბილისის გადამღები ჯგუფი ექსკურსანტებს გაესაუბრა მათ ვინაობა დამალეს და განაცხადეს, რომ სკოლის მოსწავლეებს ელოდნენ და ექსკურსიაზე ჭორბილაში მიდიოდნენ. საღამოს რაბათის კომპლექსში იგივე ავტობუსები და იგივე ადამიანები ინფოცხრის ახალციხის ჯგუფმა გადაიყო. თორა ვეკითხება, შეგიძლიათ ვერ გითხოთ. კლასიები, რომელიც კონკრეტულად?
შენებლობა ხუთნომრიანი მაისურებით ამბროლაურის ცენტრში პოლიციის გვერდით ერთ-ერთი შენობის რეაბილიტაციაზე დასაქმებულ მუშებს ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერების მაისურები აცვიათ. მეცხრე არხმა მათ ძანამსაგითხზე გასაურებას სცადა, თუმცა მუშები ვერ აკონკრეტებენ, ვისი მითითებით აცვიათ მაისურები. მათთვის ასევე უცნობია, თუ რა უნდა განთავსდეს რეაბილიტირებულ შენობაში. სამუშაოები დაახლოებით ორი კვირა ამიმდინარეობს. გაცვიათ ხუთნომრის მაისურების მისი რა ქვია და ხოდა რა რატო თქვენ ხო არის ციტატობაც და საინტერესოა მეტყვი რა გაცვიათ ხუთნომრის მაისურები აშენებს და არემონტებს უფრო სწორედ შენობას და რატო ანუ თქვენ ხართ ხარდაჭერები ნაციონალბანკის აი კაცი შემაკი არ გინდა პრეზიდენტი სააკაშვილი ამბობს, რომ ხელისუფლებაში მოსვლას აპირებს ძალა, რომელიც ფიქრობს, რომ ომი საქართველომ დაიწყო და რომლისთვისაც სულ ერთია ვისკარში გაიტანენ გოლს, ვისკარში თუ საკუთარში. ამის შესახებ სააკაშვილმა სამტრედიაში ნაციონალების მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატად მერაბ ჯანელიძის წარდგენისას განაცხადა. თავის კარებში გოლის გამტანების ავტორებს ერთ-ერთი რაც უნდათ პარლამენტის უკან გადატანა, ვისაც პარლამენტის სამტრედიიდან შოს გადატანა უნდა, მას უნდა გაიტანოს გოლი საკუთარ კარში, სამტრედიელების კარში, აღნიშნა პრეზიდენტმა. ეხლა სააკაშვილის ამ განცხადებას გამოეხმაურა სამტრედიაში ქართული ოცნების მაჟორიტარობის კანდიდატი კახი კალაძე. ტრაქტორი თითეული მსოფლის მაცხოვრებელს სადაც ის ვინც გვეუბნება რა მნიშვნელობა აქვს ეხლა ომი ვინ დაიწყო? ჩემთვის სულ ერთია ვინ დაიწყო ომი, საქართველომ თუ რუსეთმა? ალბათ სულ ერთია ვის კარებში გაიტან გოლს, შენი გუნდის თუ მოწინააღმდეგის? აი ეს არის ეს ლოგიკა. საკუთარ კარებში გოლების გამტანების დიდი ბრიგადა არის შემოსეული საქართველოს და ისინი ვერასოდეს ვერ გაიმარჯვებენ. პრეზიდენტი ვისი პრეზიდენტი? მე მას საქართველოს პრეზიდენტად დავთვლი, ეს არის ნაციონალების პრეზიდენტი, მე ამას გულწრფელად გეუბნებით, ეს თავისი ქმედებებიდან ჩანს და რას აკეთებს და რას გააკეთებს სიმართლე გითხრა არ მაინტერესებს. დიდი მადლობა. ნახვამდის. ალკაში ქართული ოცნების აქტივისტი ედუარდ პეტროსიანი დააკავეს თეთრი წყაროს სასამართლო, მას 90-დღიანი პატიმრობა მიუსაჯა. ქართული ოცნების წარმომადგენლები აცხადებენ, რომ პეტროსიანი რაიონში ავტორიტეტით სარგებლობს. დაკავებულის ადვოკატის დარიელ შარაბიძის თქმით კი სასამართლომ პოლიტიკური გადაწყვეტილება მიიღო. მოსამართლე მიიღო მინდა პოლიტიკური გადაწყვეტილება. საქმე ეხებოდა ადმინისტრაციულ სამართალ დარბევას 176-ე მოხს, რომელიც ითვალისწინებს როგორც ფულაჯარი მას 100 ლარის ოდენობით, ასევე მაქსიმუმ 90 დღემდე ადმინისტრაციულ პატიმრობას. მიუსაჯეს 90 დღე ადმინისტრაციული პატიმრობა. შეთითხმეს საქმე თვითონ, ვინაიდან აქტიური წევრი იყო ჩვენი პარტიის, არის ზონის კოორდინატორი, სომხებში საუბრობს ავტორიტეტით. დიახ. ყავს დეპუტატობის კანდიდატიც. დიახ. სომეხი პიროვნება, აიგმელტონიანი. დიახ. და გამოგვითიშეს თვითონ თავის გუაში თავიდან ბოლომდე, რომ არ მიიღოს მონაწილეობა საარჩევნო მარათონში. ყავს მოყვანილი ყალბი მოწმეები, არაფერი არ დაუშავებია. ნიკოლოზ რურუა რიკარდო მილიორის გამონათქვამების შესახებ გაკეთებულ კომენტართან დაკავშირებით განმარტებას აკეთებს. ბატონი რიკარდო მილიორის სრული კომენტარის წაკითხვის შემდეგ, როგორც გავარკვია, მის განცხადებაში არნაირად არ იგულისხმებოდა საქართველო როგორც ლენინისტური ქვეყანა, როგორც მე ეს ფაქტი არასწორად მომაწოდეს ჩემი კომენტარის გაკეთებამდე. განცხადების გაცნობის შემდეგ ვაცხადებ, რომ ავტორი იქ სხვა საკითხებთან ერთად იხილავს ქართული პოლიტიკური კულტურის ცალკეულ თავისებურებებს, როგორც ეს ახალგაზრდა დემოკრატიებს ახასიათებს და აკეთებს საკუთარ შეფასებას, რის საწინააღმდეგოც ბუნებრივია არაფერი მოქვს ნათქვამია კულტურის და ძეგლთა დაცვის მინისტრის განცხადებაში. ნიკოლოზ რურუამ გუშინ ჟურნალისტებთან საუბარში ეუთო საპარლამენტო ასამბლეის პრეზიდენტის რიკარდო მილიორის გამონათქვამს, სადაც მან საქართველოში მიმდინარე საარჩევნო პროცესი ლენინიზმს შეადარა სისულელე უწოდა. პრეზიდენტის ადმინისტრაცია მიხელ სააკაშვილისა და ეუთო სადამკვირვებლო მისიის შეხვედრასთან დაკავშირებით ინფორმაციას არცელებს. პრეზიდენტის პრესსპიკერის მანდანა მანჯგალაძის ინფორმაციით, შეხვედრაზე განიხილებოდა როგორც წინ გადადგმული ნაბიჯები, ასევე არსებული ნაკლავანებები. მისივე თქმით, ეუთოსთან და მის სადამკვირვებლო მისიასთან თანამშრომლობა საქართველოში თავისუფალი არჩევნების ჩატარების საკითხზე ძალიან მნიშვნელოვანია.
საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ვანო მერაბიშვილმა მცხეთა-მთიანეთის გუბერნატორ ცეზარ ჩოჩელთან ერთად ყაზბეგის რაიონში რამდენიმე ობიექტი დაათვალიერა. თავდაპირველად პრემიერ-მინისტრი და გუბერნატორი ენერგეტიკის მინისტრთან ვახტანგ ბალავაძესთან ერთად მდინარე თერგზე მშენებარე ჰიდროელექტროსადგურებს ლარსი ჰესს და დარიალი ჰესს ესტუმრა და მშენებლობის პროცესს გაეცნო. ესების შემდეგ პრემიერ-მინისტრმა დაბა სტეფანს მინდაში ახლად გახსნილი სასტუმრო დაათვალიერა და დამსვენებლებს გაისაუბრა. ლარსი ჰიდროელექტროსადგური არის 20 მეგავატის სიმძლავრის 100 მილიონი კილოვატ-საათი გამომუშავებით, რომელიც ექსპლუატაციაში შევა მომავალი წლის გაზაფხულზე, ხოლო დარიალის დადგმული სიმძლავრე არის 109 მეგავატი 520 მილიონი კილოვატ-საათი გამომუშავებით და მის ექსპლუატაციაში შესვლის ვადა არის 2014 წლის მაისს. ეს იქნება პირველი ჰესი ასეთი სიმძლავრის აშენებული, რომელიც საბოლოო ჯამში იქნება ორივე სი ერთად 650 კილოვატ-საათი გამომუშავება. ასპაკრივა ძალიან მნიშვნელოვანია და ამდროულად მნიშვნელოვანია ის, რომ აი ამ შენებლობაზე უკვე დასაქმებული არის 200 ადამიანი, რაც თავისთავად ნიშნავს იმას, რომ 200 ოჯახში შედის დამატებითი შემოსავალი. თავისთავად დასრულებული ადგილობრივი ვარ. მანამდე მუშაობდი აი ამ შენებლობა მიდიოდა სასტუმრო. ყაზბეგი, ყაზბეგშულია შენ. პირობები კარგი. აი ესენი თითქმის ყველა ადგილობრივია ეგ ვინც არის ახლა. არიან ჩამოსულებს, მაგრამ აი ეს აქ ვინც ტრიალებს ახლა მეტი წილი ადგილობრივია. ახალი 12-ზე ბრუნდება პირდაპირ ეთერში ნაციონალური მოძრაობის მაჟორიტარობის კანდიდატი ამბროლაურში გოჩა ენუკიძე ბრატისლავის ქუჩის მოსახლეობას შეხვდა. მასთან ერთად შეხვედრაზე მოძრაობის ლიდერები პეტრე ციკარიშვილი, ნუგზარ ციკლაური, ასევე რაჭა-ლეჩხუმში პრეზიდენტის რწმუნებული დავით კაგუშიძე იმყოფებოდნენ. შეხვედრას ორგანიზაციის საქართველოს არიქიდება ხელმძღვანელი გიგან ასარიძეც ესწრებოდა. შეხვედრაზე ნაციონალური მოძრაობის საარჩევნო გეგმებსა და ამბროლაურში არსებულ პრობლემებზე ისაუბრეს. მოძრაობის ლიდერები მოსახლეობას ამ პრობლემების მოგვარებას დაპირდნენ. ჩვენ პროგრამასთან დაკავშირებით გვესაუბრეთ საზოგადოებას, შეკრებილ ხალხს. ძალიან ბევრი რამე კიდევ გასაკეთებელია. ჩვენ გვაქვს ძალიან კონკრეტული ხედვა მომავლისკენ, ის რომ ქვეყანა უნდა გავითარდეს იმ კურსით, იმ რეფორმების გაგრძელებაზე ვისაუბრეთ, რომელი რეფორმები ქვეყანაში ტარდება და ხალხი აბსოლუტურად ყველა ვინც ამ შეხვედრას ესწრებოდა იზიარებს იმ მოსაზრებას, რომ ქვეყანა უნდა წავიდეს წინ. ქართული ოცნების წარმომადგენელი კი ხელისუფლებას მუქარაში ადანაშაულებს. რაჭა-ლეჩხუმისა და ქვემო სვანეთის კოორდინატორი ერასტი მეტრეველი აცხადებს, რომ ნაციონალური მოძრაობის წევრები მას კოალიციიდან წამოსვლას აიძულებენ წინააღმდეგ, შემთხვევაში კი დაპატიმრებით ემუქრებიან. ის გამოს მეტრეველმა მასზე დევნისა და ზეწოლის შეწყვეტის მიზნით სასამართლოში სარჩელი შეიტანა. მეტრეველის ადვოკატი ეჭვობს, რომ ხელისუფლების წარმომადგენლები მტკიცებულებების ხელოვნურად შექმნას და სისხლის სამართლის საქმის წამოწყებას ცდილობენ. რამდენიმე დღის წინ მოვიდა ჩემი მეგობარი ხოდე თვარაძე და მითხრა, რომ ის გამოაგზავნეს ნაციონალური მოძრაობის შტაბის უფროსმა გიორგი ჭელიძემ და ნაციონალური მოძრაობის ცენტრალური შტაბის წარმომადგენელმა რაჭა-ლეჩხუმის მხარეში ლევან ხეიძემ და დააბარეს ჩემთან, რომ თუ მე არ დავტოვებდი არჩევნებამდე რაჭას და ასევე თუ ჩემი ძმას გამოჩდებოდა ზაზა მეტრეველი გამოჩდებოდა რაჭის მხარეში, ჩვენ უსათუოდ დაგვიჭერდნენ. ცენტრალური მოძრაობის რეგიონალური შტაბის უფროსი რაჭა-ლეჩხუმის კომისარის და კოორდინატორი ცენტრალური ოფისიდან უთვლიან მას, რომ თუ დაანებებს იგი თავს თავის მოღვაწეობას ქართულ კოალიციაში რეგიონში, მას დააწინაურებენ რაღაც სამსახურის გამოუძებნენ. შალვა შავგულიძე ვაკის მოსახლეობასთან შეხვედრებს განაგრძობს. ქართული ოცნების მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი გუშინ ამორჩეველს ჯერ მზიურთან, მოგვიანებით კი ვაკის საცურაო აუზთან შეხვდა. შავგულიძე მოსახლეობას პოლიტიკური გეგმები გააცნო, მათი პრობლემები მოისმინა და შეკითხვებს უპასუხა. მაჟორიტარობის კანდიდატმა ქვეყანაში არსებულ პრობლემებზე გაამახვილა ყურადღება და აღნიშნა, რომ განსაკუთრებულად მძიმე მდგომარეობა ქართულ სასამართლო სისტემაშია. შავგულიძე წინა საარჩევნო კამპანიის ფარგლებში ვაკის მოსახლეობასთან შეხვედრებს ყოველდღიურად ატარებს. გამახვილდა იმ სამართლობაზე, რაც გაბატონებულია ჩვენ ქვეყანაში. ყურადღება გამახვილდა უმუშევრობის კატასტროფულ დონეზე, რაც მოახერხა ხელისუფლებამ და მიაღწია ჩვენ ქვეყანაში. გამახვილდა ბიზნესზე განხორციელებულ სახელმწიფოს წნერზე, რომ არ არსებობს თავისუფალი ბიზნეს გარემო ჩვენ ქვეყანაში. და ჩვენ ყველანი შევთანხმდით, რომ ეს ყველაფერი არის გამოსასწორებელი, რომ ეს ყველაფერი არის თავიდან საკეთებელი და ფრონტის ხაზი გადის
პირველი ოქტომბრის არჩევნებზე. მოვედი ჩვენი რაიონის მაჟორიტარი დეპუტატია. მაინტერესებს ელემენტარულად რა ის გაკეთებას აპირებს, როდესაც მოვა პარლამენტში. და სიმპათიით ვარ ამ ადამიანის მიმართ, მისი წინა რაღაცა სასამართლო პროცესებით. რაზეც გული გკივა ჩვენ ყველას ქართველებს სამაჩაბლოზე და აფხაზეთზე იყო დაბრუნების თემა. მაგაზე ძალიან მომეწონა მაგის საუბარი. მოსახლეობასთან შეხვედრებს განაგრძობს ქართული ოცნების მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ქუთაისში. გუბა სანიგიძე ამჯერად ავტოქარხნის დასახლებაში მუსხელიშვილის ქუჩის მოსახლეობას შეხვდა. სანიგიძის თქმით, ქუთაისის ყველა უბანში იდენტური ტიპის საყოფაცხოვრებო პრობლემებია და მოსახლეობას ძიმე პირობებში უხდებათ არსებობა. დეპუტატობის კანდიდატის განცხადებით, კოალიციის არჩევნებში გამარჯვების შემთხვევაში პრობლემების რეალურად მოგვარება დაიწყება. 60 თეთრი დაეცა ბენზინის ფასი. ეს ნიშნავს, რომ ყველაზე ერთნაირად ნანგრევებში არის ფასი. ძალიან სამწუხარო ვითარება გვაქვს. ქუთაის მოსახლეობის ფაქტიურად 80% არის უმუშევარი და დაუსაქმებელი და მუდმივ შემოსავლის გარეშე. და ქუთაის კიდე იმითი არის ცნობილი, რომ სამწუხარო პირველ ადგილზე არის ემიგრირებული მოქალაქეების რაოდენობით. ძალიან ბევრი არის წასული მოქალაქეთა. ფასი არის ხო? ქართული ოცნების რუსთავის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ზვია ციციგური კი თორდიას და თბილისის ქუჩების მოსახლეობას შეხვდა. მაჟორიტარობის კანდიდატმა ადგილობრივების პრობლემები მოისმინა და მათ ქართული ოცნების საარჩევნო პროგრამა გაცნო. ციციგურის განცხადებით, კოალიცია ქართული ოცნების ერთ-ერთი ძირითადი პრიორიტეტი სახელფასო დავალიანებაზე ზრუნვა იქნება. შეხვედრაზე ციციგურმა ვეტერანი მეტალურგებისთვის სახელფასო დავალიანების დაფარვაზე ისაუბრა. თუ გაქვთ რამე ასეთი გამოკვლევა? გორში ფაბრიკა აღარ არის. რუსიას გამოდიოდა ჩიტი და ყველაფერი. ცემენტის ქარხანა აღარ არის და აგურის ქარხანა აღარ არის. აქ მეტალურგია მთლიანად შეჭამეს. 1000 ლარიან ვაუჩერს მე არ უკავშირებ, მაგრამ ეს რეალურად ესეა, თანაც უნდა გითხრათ გარკვევით, რომ როდესაც ამბობენ 1000 ლარიას, მოდით ვახსენოთ, რომ ეს არის 4 წელზე გაწერილი და თეურად გამოდის რაღაც 22 ლარი. თავარი პრობლემები ისევ რჩება, ისევ და ისევ რჩება უმუშევრობა და პრიორიტეტი, ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი, რომელიც რუსთავში მაჟორიტარობის კანდიდატ ზვია ციციგურს ექნება, არის მეტალურგების სახელფასო დავალიანებების გასტუმრება. ცირე ინციდენტი მოხდა გარდაბნის რაიონის სოფელ ჯანდარაში. ქართული ოცნების მხარდამჭერთა შეხვედრაზე შეკრებილ მოსახლეობასთან სოფლის რწმუნებული ელხან მიხტიევი მივიდა და ადგილობრივების დაშლას სცადა. ინციდენტის მიუხედავად, ქართული ოცნების გარდაბნის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატმა მამუკ არეშიძემ მოსახლეობასთან შეხვედრა და საარჩევნო გეგმებზე საუბარი შეძლო. არეშიძე სოფლის მოსახლეობის პრობლემები დაინტერესდა და მათი გადაჭრის გზებზე ისაუბრა. ადგილობრივების მთავარი პრობლემა მიწების არ ქონა, უმუშევრობა და ბუნებრივი აირის არარსებობა. მიწის პრობლემები აქვს ზოგიერთს, 100 გექტარი, 150 გექტარი მიწა აქვს და ხალხს 1 გექტარი მიწას არ აქვს. მეორე ისა სარწყავი წყალი, რომელიც 75 ლარია გექტარზე, რომელიც ეს სოფლელი ვერ იხდის ამ თანხას. დატერულირებული აქვს ადგილობრივი რწმუნებულის და რაიონის ხელისუფლების მხრიდან. ის კი არა პრეზიდენტი რო ჩამოდიოდა ამ სოფელში, პრეზიდენტთან ახლოს ამ სოფლის ერთი მოსახლეობასაც არ შობნა. ხალხს თავიდან ეშინია რასაკურველია, გამგებელია, მაინც შეუულია რაღაცნაირი სოციალური პირობები შეუზღუდოს. განწყობა შეშინებულები არის, მაგრამ რასაკურველია პოზიტიურია იმ თვალსაზრისით, რომ ცვლილებები უნდა. სოფელ უწერის მოსახლეობას შეხვდა ქართული ოცნების მაჟორიტარობის კანდიდატი ონის რაიონში გია ჯაფარიძე. მასთან ერთად შეხვედრაზე მსახიობები გია აბესალაშვილი, დიმიტრი ჯაიანი და დავით დვალიშვილი იმყოფებოდნენ. შეხვედრაზე რაჭისთვის უმწვავეს პრობლემებზე იმშელეს, მათ შორის მძიმე დემოგრაფიულ და სოციალურ-ეკონომიკურ მდგომარეობაზე და წლევანდელ წარუმატებელ ტურისტულ სეზონზე. აღნიშნა, რომ სეზონის წარუმატებლობის მიზეზი შესაბამისი ინფრასტრუქტურის არარსებობა. და ერთად ყველამ შეუწყოთ ხელი, რომ მოძებნოდა ქართულ კონტექსტიდან. საოცარია ეს თითქმის დაცარიელებული სოფლები, სადაც უკვე ბავშვის ტირილი რამდენი სოფელი შემოვერი და პატარა ბავშვის ტირილი არ გაქვს, ორ სული ქალი არ დამინახავს სოფელში. საოცარი მდგომარეობაა, საოცარი კრიზისია ადამიანების, მაგრამ სული დარჩა, საოცარი კეთილშობილი სული დარჩა იმ ადამიანებს, რომლებიც აბსოლუტურად გაცნობიერებული არიან ყველაფერი. გია ჯაფარიძე, თუ ონის რაიონის დეპუტატი იქნება, ონის რაიონს ერთხელ და სამოქალაქო შეიძლება. პირველ რიგში ალბათ
მიგრაცია საშველება რაც ესოდენ ძალიან ტკივნეულად უთავს ელაიქს. გამოშვებას კულტურის სიახლეებით განვაგრძობთ. ჯგუფის შინის ინიციატივით ქართველი ემიგრანტები ახალ პროექტს იწყებენ. ინფორმაცია ამის შესახებ ჯგუფის ფეისბუქის ოფიციალურ გვერდზეა განთავსებული. საზოგადოებრივი პროექტით ერთი ხმა ემიგრანტები საქართველოსა და მის საზღვრებს გარეთ მოღვაწე ხელოვნებისფეროს წარმომადგენლებს მიმართავენ მოუწოდონ საქართველოს მოსახლეობას 2012 წლის საპარლამენტო არჩევნებში მონაწილეობისკენ. პროექტის ფარგლებში პირველ ღონისძიებას თავად ჯგუფის შინი გამართავს. ერთი ხმის ეგიდი ჯგუფის პირველი კონცერტი დღეს ზუგდიდში გამართება მუსიკალურ ტურნეს შინი მთელი საქართველოს მასშტაბით მოაწყობს. სოლო კონცერტების ტურნე დაიწყო ბერა ივანიშვილმა. მომღერლის პირველი კონცერტი საჩხერეში გამართა. ჩიხურას მოედანზე უამრავი ადამიანი შეიკრიბა კონცერტმა. სრული ანშლაგი ჩაიარა კონცერტს. ქართული ოცნების ერთ-ერთი ლიდერი კახი კალაძე მეუღლესთან ერთად ესწრებოდა. ჩიხურას მოედანზე იმყოფებოდნენ ბერა ივანიშვილის ოჯახის წევრებიც. მომღერალმა საზოგადოებას ჯორჯიან დრიმ სტუდიოს ახალი წევრი ამერიკელი რეპერი ლერილ ფლეი გააცნო. ტურნეს ფარგლებში ბერა საქართველოში 10 კონცერტს გამართავს. მომდევნო კონცერტი 26 აგვისტოს ბათუმში შედგება. ხარული ვარო ჩემი მეგობარი იწყებს ტურნეს საქართველოს მასშტაბით იწყებს თავისი მშობლიური კუთხიდან საჩხერიდან და თავი წარმატებები მინდა უსურვო მთელი საქართველო ელოდება ამ ადამიანს ყველა ქალაქი ელოდება ყველა რაიონი ელოდება და დარწმუნებული ვარ ასე ლამაზად დასრულდება ის ჩვენი ოცნებები რომელსაც მთელი საქართველო ოქტომბერში ელოდება ხუთი თვე არ დამიკრავს და დღეს დაუკარი ბერას ეს სოლო კონცერტზე იმიტომ რომ ეს დღე ჩვენ თვითონ ჩვენთანაც ძალიან მნიშვნელოვანი იყო და მეც ისევ დაუბრუნდი ბიჭებას ეს თქვა გოების სცენაზე. ნახეთ, რამდენი SMS შემოდის ახლა წარჩეთ. ნახეთ. ეს არის უახალი SMS. აუ, აჩერდეთ ეს. უახალი SMS. ყველაზე მეტად მიყვარხართ ქართველებო, მამახობ რომ ასცენაზე ვიდექი დღეს. ცხოვრება მე შასი მომსა. ბედნიერი ვარ. მადლობა ყველას. გამშობის ბოლსკის სპორტის სკოლაში. ეს იყო ამ დროისთვის ბოლო ინფორმაცია მომენატებით ისამსაცობრუნდებით პირდაპირ ეთერში დროებით.